2021 წლის 14 მარტი იყო. თითქოს ერთი არაფრით გამორჩეული დღე. როცა ჩემი რიგითი ფოტო ავტვირთე სოციალურ ქსელში. მაშინ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ეს ფოტო ჩემი ცხოვრების მთავარ სიყვარულს მაპოვნინებდა. ჯერ იყო შენი პირველი მესიჯი ბელისიმა, რაც იტალიურად ძალიან ლამაზს ნიშნავს. შემდეგ კი ჩემი Google Translate-ით დაბრუნებული პასუხი გრაცია მილე, ანუ მადლობა. ჩვენი გაცნობიდან 4 წლის შემდეგ ისევ მინდა გითხრა გრაცია მილე. მადლობა ჩემო ძვირფასო, რომ ამ უსასრულოდ დიდ სამყაროში მილიარდობით ადამიანში მაინც და მაინც მე ამირჩი და მაინც მე შემიყვარა. მადლობა, რომ მოხვედი და შეცვალე ჩემი ცხოვრება. გახადე ის უსაზღვროდ ფერადი და კიდევ უფრო საინტერესო.